საკადრო ცვლილებები ხელვაჩაურის მუნიციპალიტეტის გამგეობაში. ორგანიზაციის შედეგად გამგებელს ახალი მოადგილე ჰყავს ამ თანამდებობაზე ზვიად ხალვაში დაინიშნა. როგორც ოპოზიციაში ამბობენ, იგი საქართველოს პარლამენტში ხელვაჩაურის მაჟორიტარი დეპუტატის როსტომ ხალვაშის ბიძაშვილია. ზვიად ხალვაში მანამდე უწყების ადმინისტრაციულ სამსახურს ხელმძღვანელობდა. ცვლილება შეეხო შესყიდვების სამსახურსაც. ამ თანამდებობაზე მირიან კვირიტიძე გადავიდა, რომელიც დღემდე ინფრასტრუქტურის სამსახურს ხელმძღვანელობდა. კვირიტიძის პოზიცია თამაზ მურადიშვილმა დაიკავა, აჭარის მთავრობის თავმჯდომარის დეიდაშვილმა. ახალი უფროსი ყავს ადმინისტრაციის სამსახურსაც. ეს თანამდებობა მანუჩარ მანველიძემ ჩაიბარა, რომელიც მანამდე შესყიდვების სამსახურის უფროსი იყო. ოპოზიცია ხელვაჩაურის მუნიციპალიტეტის გამგებელს ნეპოტიზმში ადანაშაულებს. ნადიმ ვარშანიძე კი ამბობს, რომ კადრების შერჩევისას კომპეტენციის მიხედვით ხელმძღვანელა. ზვიად ხალვაში ამ თანამდებობაზე შეირჩა, როგორც პრინციპული კარგი საქმის მცოდნე და ასე ვთქვათ თავისი საქმის ერთგული პიროვნება. რაც შეეხება დანარჩენ გადაადგილებებსაც, მოგეხსენებათ, რომ მუნიციპალიტეტი არის ცოცხალი ორგანიზმი. არა, მე ჩემი ხედვა ასეა ყოველ შემთხვევაში და იმიტომ ვარ მე გამგებელი და მენეჯერი, რომ სწორედ მენეჯმენტი განვახორციელო. ანუ დავინახე მე ამ ხნის განმავლობაში ნაწილი ხარვეზებისა, ნაწილი უკეთესია საქმის კეთების და აღნიშნული ასე ვთქვათ თანამშრომლებისა, ამიტომ მოხდა გადაადგილებები. ზვიად ხალვაში არის მაჟორიტარი დეპუტატი როსტომ ხალვაშის ახლობელი მურადიშვილი, რომელიც ინიშნება ახლა ინფრასტრუქტურის სამსახურის უფროსად, არის არჩილ ხაბაძის ბიძა. ანუ საკადრო გადაადგილებებში მაინც ვერაცდა გამგეობა ნეპოტიზმს და აი პირადი სუბიექტურ დამოკიდებულებას ამა თუ იმ პიროვნების მიმართ.